საკავშირები და ბატონობასაც მინდა წარმოგიდგინო ქართულ საზოგადოება. საქართველოსი კოორდინატორი ბატონი მალხაზ ადეიშვილი, რომელიც ფედერაციის უშუალო ხელმძღვანელი, საერთაშორისო გამჭვირვალეობის ხელმძღვანელი. ჩემი საქმიანობა დაუწყებია. იქნებ გავამართოთ საქმიანი ურთიერთობა თქვენთან. ჯონ ვაჩვენებთ, რომ გარემოს დაცვა, გარემოს დაცვა და ამავე დროს და ასე შემდეგ. რაც შეეხება დღევანდელი შეხვედრის კონკრეტულ მიზანს, არის ის, რომ ზუგდიდის და კერძოდ სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის სამეწარმეო სექტორს, არასამთავრობო ორგანიზაციებს მივაწოდოთ, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რას ახორციელებთ ამ პროექტის ფარგლებში და რა შესაძლებლობები შეიძლება არსებობდეს ამ საწარმოებში გარემოს დაბინძურების შემცირების კუთხით, რესურსების ეფექტურად გამოყენების კუთხით და ამ გზით ფინანსური სარგებლის მიღების კუთხით. თუმცა ბევრ საწარმოში ხდება გარკვეული რაღაც გადაიარაღება. საწარმოების მაინც დიდ ნაწილს აქვს ძველი გადაიარაღება, ძველი ტექნოლოგიები, რაც მნიშვნელოვნად აისახება ამ საწარმოების ეკონომიკურ მაჩვენებლებზე. განსაკუთრებით ცუდი მდგომარეობა არის ენერგოეფექტურობის კუთხით. პრაქტიკულად ყველა საწარმო დაბალი ენერგოეფექტურობით გამოირჩევა. იქ შემთხვევაში გარკვეული ღონისძიების გატარებით სადღაც 30%-ამდეც კი შეიძლება გაიზარდოს მათი ენერგოეფექტურობის მაჩვენებელი. არის გლობალური ასე შემდეგ, რომ თან უყუროთ ჩვენ პრეზენტაცია